მოდი, მოდი ჩვენთან გადმოიდეს პარიზიდან ჩვენთან სტუდიაში. როგორი გერმანული თიმღერი არ შემიძლია რომ. ესე იგი, მეგობრებო, მე გეტყვით რომ ახალი თაობის ერთ-ერთი გამორჩეული ნიჭიერი მომღერალი ანა როზა გაფრინდაშვილი გვესტუმრა, რომელიც თავისი არტისტული, ესე იგი ვიზუალური და ვოკალური მონაცემებით კიდევ ერთხელ ხიბლავს და მოხიბლავს სულ დარწმუნებული ვარ, ასევე გავიგებთ რა სიახლეებია მის მუსიკალურ კარიერაში. დილა, მშვიდობის, როგორ ხარ? კარგია, თქვენ? გადასარევა, ძალიან ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ ძალიან იყო არტისტული, ესე იგი, აი. ანა როზა, მე ვიცი რომ ბევრ ენაზე ასრულებს სიმღერებს. რამდენ ენაზე ასრულებს სიმღერას? ინგლისურზე წერია, რა თქმა უნდა, ქართულზეც, ფრანგულზეც, გერმანულზეც. და ჯერ ყველაფერი წინ გაქვს. იქ იქნება მე იტალიურიც და დავამატებ კიდე რაღაც რაღაცებს. დიახ, ვცდილობ რომ სხვა ენებიც ვისწავლო. აბა მაგალითად რომელი? Ну, ეხლა გააჩნია იტალიურიც მინა ვისწავლო სიმღერა. ძალიან უხდება იცი სიმღერას იტალიური ენა. დიახ. ანა როზა, შენს მუსიკალურ კარიერაში რა ხდება კუთხარი? რა თქმა უნდა, ვსწავლობ ახალ სიმღერებს, ვამზადებ და მე გამაქვს ტელევიზიებში. ეს რამდენი ხანია, რაც ასე შენი კარიერა გრძელდება? 6 წელია. 6 წელი. რამდენი წელი გავიოდა? 10. მე უნდა გავამხილო ერთი პატარა საიდუმლო, მოკლედ გუში მე და მარიამს გითხარო, იმის მიუხედავად, რომ აი საოცარი ტანგო შეგვისრულო ფრანგულად, ესე ელეგანტურად, ესე საოცრად, ემინემის მსმენელი ყოფილა და მისი ერთ-ერთი გამორჩეული არტისტია თურმე ემინემი, რაც ძალიან უცნაური იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ახალი თაობის ბავშვებში მაინც და მაინც დიდი პოპულარობით თითქოს არ სარგებლობს და ჩვენი თაობისთვის ძალიან მაგარია. ხა პიდაპე შეგიძლია გაგვიღებო? აბსოლუტურად. კიდე ხო არ ყავს ვინმე ემინემის კოლეგებიდან ამორჩეული? Ну, არა. ემინემი არის ერთ პიროვნული ლიდერი, მოკლედ. ეპებში კი. და დანჩენ მიმდინარეობებში? სიმღერაში ვიტნი ჰაუსტონი მოაწოს კიდე. აი, როგორი განაცხადა. მაიკლ ჯექსონიც. და შენ ტემპს ვინმე სადაა? და თამრი კოჭოხნელიც ეც კოჭოხნელიც ქართველები. მის სიმღერებს უსმენ ხოლმე. შენ ნიდოსნა მის სიმღერებს. აი თუ ამსკავსებ შენ ტემპს. თუ თვლი რომ გამორჩეული ხარ და არავის გავხარ შენი ხმით. ანუ გამორჩეულია, უბრალოდ არ მომსგავსებ ჩენს ინდივიდუალს. გამორჩეულია ნამდვილად ანარს. ასაკის მიუხედავად ეს ინდივიდუალიზმი უკვე აქვს და ეს არის ძალიან მაგარი ამბავი. კი, ნამდვილად, ნამდვილად და უთხრათ, თუ ჯერ არ უთხრათ, როგორი სიურპრიზი გვაქვს მომზადებული. მოდი. უთხრათ, უთხრათ. ნიკა, გითხარი რა სიურპრიზი? ეხლა გეტყვით რომ ჩვენ ორმა შეგვქმენით დუეტი დღეისთვის, თბილისის ეთერისთვის, დილა მშვიდობისას ეთერისთვის და რამდენიმე წამში მოერგებით ჩვენ იქით სივრცეს და წარმოადგენთ ერთ სიმღერას, რომელიც მოამზადეთ და ესეთი ექსკლუზიურად. როგორც ესე პრინციპში ექსპრომტიც გამოდის, იმიტომ რომ დიდი დრო არ გქონდა სარეპეტიციო. ნამდვილად, ნამდვილად, ნამდვილად და ჩვენ შეგვიძლია ხა ნელ-ნელა გადავიდეთ, ხო? ხო, ნიჭიერი მეწყვილე შეგირჩიეთ. დიახ, ძალიან გავიხარდა. ყვა ყოფილი. წავედით. ჩვენ იქით